UEFA-ს გადაწყვეტილებით ჩემპიონთა ლიგის ძირითადი ეტაპის მატჩს გრაცის შტურმსა და ლისაბონის სპორტინგს შორის ქართული საჭდა ბრიგადა გაუძღვება და შეხვედრის მთავარი არბიტრი გიორგი ყრუაშვილია, მას დახმარებას კი ლევან ვარამიშვილი და ზაზა ფიფია გაუწევენ. მეოთხე მსაჯი კი ამ შემთხვევაში უკვე გიორგი ავაზაშვილი იქნება. აი ვარის ოთახში კი იმუშავებენ ალესანდრო დი პაოლო და ლუკა პაირეტო იტალიიდან. ისტორიული ამბავი იმიტომაც არის ეს, რომ ქართულ მსაჯებს აქამდე მხოლოდ ჩემპიონთა ლიგის საკვალიფიკაციო ეტაპზე უმუშავიათ და ჯგუფურ ეტაპზე, რომელიც მიმდინარე სეზონიდან ლიგის ფაზით შეიცვალა, ქართველები პირველად იმსაჯებენ და საქმიანმა საზოგადოებამ იცით და ჩვენგანაც გაქვთ გასულ კვირას მოსმენილი, რომ გიორგი ყრუაშვილი და მისი ასისტენტები ცოტა ხნის წინ უეფას ერთა ლიგაზე ფინეთსა და ინგლისის ეროვნული ნაკრების თამაშს ემსახურებოდნენ. Și bătăno, cartul a fost sarmatevs, surepta, agiarebas, mtelul soplioși, rachei zleba meti, machista, sajteșoizodonis, asparezobis, sajobada im sahorul, arbitrobah.